Kam mit Robert Bart und Alexandra. Հարիս ու նորմալորի արիս ու ջոբի է հետվանը բեգաղակետութ։ Արգ, արգ է, չան խարդ կարգատ։ Չեմ տխոյդ համիս կազիարը բա խումար գին թե կրանիսյան համիս։ Ալբոտ արա եմ տարգը ծիրիտադատ վիլա պարակը։ Սիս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 
Alexandra, live is cash for BC now. The Homer card for trans Facebook where the rock out shop. What's out? Chemt and a push it for? Yeah, but the shit or Chemt elephant has in the bullets. Live is cash for BC now. The Homer card trans Facebook. Got it.
გონი შეგვიძლია რომ დავიწყოთ ან ერთი წუთის დავალღოთ და დავიწყოთ მაინც გვიპარტომებ დაგვიანებოთ. Ой, ещё где-то давитхот. Сейчас შემოგვერდებიან კიდევ ბავშვებით. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე დღევანდელი ლექციისთვის. Ძალიან რთული ახლა ეს international დაკავშირება ადამიანებთან და მოწვევა. Და მადლობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს და ასევე ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს აქტიურად მონაწილეობისთვის ჩვენ სხვადასხვა საჯარო ლექციების ფარგლებში. ჩვენერია. მაშინ დავიწყებ მე და პირველეს ყოვლისა მოგესალმებით დილამში. ო, ჩვენ შემთხვევაში დილამში და ვისაც ჩვენ შემთხვევაში. სასიამოვნო დღეს გისურვებთ. მე ვარ ალექსანდრე ასაძე. ამ მომენტში მე ვარ ფაიზერის წამყვანი მეცნიერ მუშაკი და ბევრ მუშაობ აცრების შემუშავებაზე და მაგათ დახასიათებაზე და იმპლემენტაციაზე. კონკრეტულად ჩვენი ჯგუფის ნაწილი უშუალოდ იდეაში უნდა მუშაობდეს ბაქტერიულ აცრების შემუშავებაზე, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ სინამდვილეში ჩვენ მუშაობთ უკვე აცრების შემუშავებაზე, მათ შორის ვირუსულ აცრებზეც. Да, ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი პროექტი იყო, რომელიც მე შემიძლია ლაპარაკი და რომელიც ვინაიდან გამოვიდა და უკვე ეგრეთ ვთქვათ პროდუქტის სახით არსებობს, არის ჩვენი COVID-19-ის ვაქცინა. აგრეთვე ჩვენ მუშაობთ ბევრ სხვა აცრებზეც, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე მე არ შემიძლია ლაპარაკი, იმიტომ რომ ჯერჯერობით პროდუქცია არ არის გამოსული და შესაბამისად თუ პატენტი არ არის გახმოვანებული, მთელი რიგი შეზღუდვების არის დაწესებული თვითონ კომპანიის მხრიდან, რაზე შეიძლება ლაპარაკი და რაზე არ შეიძლება ლაპარაკი და ესე რომ ვთქვათ, რომ ავიღოთ და გავატაროთ ეს ყველაფერი, რასაც შეიძლება ლაპარაკი, მაგაც სალიცენზიო კომისიაში გამოვა, რომ პრინციპში არც არაფერი არ დარჩება, უბრალოდ ზოგადი საუბრის გარეშე. უბრალოდ ზოგადი საუბრის გარეშე, ასე რომ მე თავს შევიკავებ სხვა პროექტებზე ლაპარაკისკენ. ვიფიქრე, რომ დღევანდელი ლექცია უფრო ყველაზე კარგი იქნება, რომ იყოს მაქსიმალურად ინტერაქტიული ჩვენ სპენელების მხრიდან, იმ თვალსაზრისით, რომ შეკითხვები, რომლებიც წამოიქნება, უფრო მნიშვნელოვანი იმასთან დაკავშირებით, რასაც მე ვილაპარაკებ, ვიდრე უბრალოდ რომ მონოლოგის ფორმატით გავაკეთო. მე ჩამოვედი საქართველოდან და ავაწყო ჩემი კარიერა შეერთებულ შტატებში. ამაზე წამივიდა 12 წელი, პრაციანგურში საჭირო არ. და მე მოყვები ჩემ ისტორიას და თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, მე მოგიწოდებთ და დამისვათ და მაქსიმალურად ეცდები პასუხის გაცემა და პასუხის გასაღებას. ჩემი ისტორია იწყება საქართველოს იოანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში 2004 წელს, სადაც მე დაიწყე ჩემი სასტუდენტო მუშაობა ფიზიკის ფაკულტეტზე. და ერთად უკვე დიდი ხანი დრო გადიოდა, დაახლოებით მეორე მესამე კურსზე მე მივდი, რომ ესე თქვა ფუნდამენტური ფიზიკის გამოყენება დღევანდელ სფეროში რამდენადმე შეზღუდულია ეს თვალსაზრისით, რომ თვითონ მეცნიერება მიდის ძირითადად ორი შტოის მიმართულებით. ანუ ორი შტო ეგულისხმება ის, რომელსაც გამოყენება აქვს, ანუ გამოყენებადი ფიზიკა. მე მაინტერესებდა ზუსტად გამოყენებადი აპლიკაციები, იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, ისტორიული თეორიების შემუშავება, რომელიც 50 წლის მერე შეიძლება გამოგვადგეს, ან არა, მაინც არ მაინტერესებდა. და ეს ორი მიმართულება იყო მაღალი ფიზიკა, ასე ვქაცრავ, მაღალი ენერგიების ფიზიკა და კოსმოლოგია.
და მართალია რომ გითხრათ 10 წელი და არც მეორით ვერ მოვიხიბლე, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ეს უშუალოდ ეხებოდა ისეთ საგნებს, რომელიც ვიქნებ დედამიწაზე იმ მიმდინარე დღეს, ამ მიმდინარე დღეს მაინც და მაინც ბილ გამოყენებას ვერ პოულობს. და მე დავიწყე ბიოფიზიკის თვალსაზრისით განვითარება და ვდიოდი კურსებზე, კურსებზე როგორ, ანუ ვეცრებოდი დამატებით ლექციებს, გავიცანი რამოდენიმე პროფესორი, რომელიც ბიოფიზიკის მიმართულებით მუშაობდა. და ზუსტად ამ დროს მოხდა ისეთი შესაძლებლობა, რომ ზუსტად როგორც ალფის ნაცნობობით, რომ ერთ-ერთი პროფესორის ამხანაგი, რომელიც იყო ამერიკაში, ეძებდა დამხმარე პერსონალს. თავის პროექტზე სამუშაოდა, ეს იყო ცილების თერმოდინამიკური დახასიათება. და ანუ ის ხალხი, ვინც დავდიოდით შესაბამისად ამ დამატებით ლექციებზე, იქნებ ისინი, ვინც გაიგეს ამის შესახებ პირველებმა და ჩვენ შემოგთავაზეს საშუალება, რომ გაგვეგზავნოთ ჩვენი რეზუმეები. Ну, შეიძლება 10 ოდმა კაცმა გავაგზავნეთ და პირველი ვიყავი მე, ვინც ამირჩიეს რეზუმეების მიხედვით. მე ჩავედით დავიწყე მათ მუშაობა და ნახევარ წლის შემდეგ მოიწვიეს კიდევ ერთი. და შემდეგ კიდევ რამოდენიმე ადამიანი მოიწვიეს, იმიტომ რომ ყოფილები იყვნენ ჯამურად ჩვენი მუშაობით და ზოგადად ეს პრინციპში ასე ხდება, იმიტომ რომ ჩამოსული ხალხი უფრო მიზონ დასახულობს და უფრო მეც მუშაობს ვიდრე კონკრეტულად ამერიკელები, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ჩვენ თავი ვაჩვენოთ და წარმოვაჩინოთ ჩვენი სამუშაო იმ ყველაზე მომხიბლელი და საუკეთესო მხრიდან, რომ მე შეძლოთ ადვილად დაფუძნება. ამერიკელებისთვის ეს იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, იმიტომ რომ მაგათვის იმდენი შესაძლებლობა არის, რომ გახსნილი რომ შესაძლოა უნდა შეუძლიათ უბრალოდ თქვან, რომ ეს თუ ის საგანი არ მოსწონთ ან არ მოსწონთ ლაბორატორიაში ყოფნა და გადავიდნენ სხვა ადგილას. ჩვენ ესეთი ისე ვთქვათ ტრეკადობა არ გაგვაჩნია და ამიტომ იმყოფებით იმ ადგილას, სადაც ვართ და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი, რომ შემდეგ შემოვიციეთ რეკომენდაციები და ისე ვთქვათ ჩვენ კარიერას უბიძგოთ წინ. ესე იგი, ეს ყველაფერი ხდებოდა 2008-ში და 2000 წლისთვის მე პრინციპში დავამთავრე ეს პროგრამა, რომელიც იყო გაცვლითი პროგრამა. და მაშინ თვითონ დეპარტამენტის თავი მოვიდა ჩემთან და მითხრა, ვიცი რა, მოდი შემოგვიერთდი როგორც სტუდენტი. და იმის მე, როდესაც მე ჩამოვედი საქართველოში და დავამთავრე ჩემი სწავლა, იმიტომ რომ აკადემიური მქონდა აღებული 2008-ში, ეს იყო ჩემი მეოთხე კურსის მეორე სემესტრის პერიოდი. როდესაც მომიწვია ჩამოსვლა. დავამთავრე ჩემი ბაკალავრიატი და 2009-ში ისევ დაბრუნდი ამერიკაში. და ეს ყველაფერი ხდება ტეხასის სამედიცინო უნივერსიტეტში, სახელწოდება არის UTMB, University of Texas Medical Branch at Galveston. და შემდეგ შეუერთდი ჯუნჯი ივაჰარას ლაბორატორიას. ჯუნჯი ივაჰარა გამოიყენებდა NMR-ს იმისთვის, რომ აგრეთვე დაეხასიათებინა ცილების ურთიერთქმედება და მე ვსწავლობდი ცილების და DNA-ს ურთიერთქმედებას. და როდესაც ესე იგი ამ პროექტს ნელ-ნელა შევყევით, ჩვენ აგრეთვე გავაკეთეთ ეგეთი საინტერესო აღმოჩენა, რომ შეიძლება ამ ცილების მოდიფიკაცია, ეგრეთ ვთქვათ, რაციონალური მუტაგენეზით, რომ მოხდეს მათი DNA-თან ურთიერთქმედების დაჩქარება. კონკრეტულად ეს იყო სატრანსკრიფციო ფაქტორები, რომლებიც არეგულირებენ ცხოველქმედების პრინციპში ყველა ეტაპს უჯრედში და ჩვენთვის საინტერესო იყო თუ შეიძლება ამის აჩქარება და მართლაც შესაძლებელი იყო ამის აჩქარება. შემდეგ ჩვენ ეს ცოდნა გადავიტანეთ ენზიმოლოგიაში და კონკრეტულად შევხედეთ შეიძლება თუ არა გენების მოდიფიკაციის ენზიმების დაჩქარება და ჩვენ ესეც გავაკეთეთ, კარგა მოვაკეთეთ. და ჩემი აზრით ეს იყო ალბათ ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომი სამეცნიერო სფეროში, რაც კი გამომიქვეყნებია. იმის მერეც მაქვს ბევრი ნაშრომი სხვადასხვა თემაზე, მათ შორის ამ თემაზეც და თვითონ უჯრედულ გარემოში იგივე პროცესების აღწერაზეც, მაგრამ ანუ ეს იყო ესე ვთქვათ ფუნდამენტური ნაშრომი, რომელიც ჩემი ყველაზე საინტერესო იყო. 2014-ში მე დავამთავრე
ჩემისა დოქტორ და 2015-ში გადავედი Johns Hopkins-ის უნივერსიტეტში Maryland-ში, სადაც მუშაობდი როგორც უჯრედულ გარემოში იგივე ენზიმების დნმ-ზე გადაადგილების შესწავლაზე, ასევე თვითონ ამ მექანიზმის და დნმ-ის შეკეთების მექანიზმის გამოყენებაზე HIV-ის ანუ შიცის ვირუსის გასანეიტრალებლად. ესე იგი, ყველაზე დიდი რამე, რაც მე ვისწავლე ჰოპკინში და უფრო ალბათ ნაკლებად ტეხასში, იყო ის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ, ეგრე ვთქვათ, showmanships და brandings. ანუ იმდენად მნიშვნელოვანი სამწუხაროდ არ არის ხარისხი თქვენი მუშაობის, რამდენადაც ის, რომ როგორ შეძლებთ მის წარმოჩენას, რომ ეს მართლაც კარგი ნამუშევარი არის. და ეს იყო ერთ-ერთი ის მომენტი, როდესაც ანუ მე ცოტა რიყოს დავკარგე ინტერესი თვითონ სააკადემიო სფეროს შორის, იმიტომ რომ მე ჩემი ბუნებით მეცნიერი ვარ და ანუ მეც და მეც არ მომწონს ეს ისე რომ ვთქვათ salesmanship-ის და showmanship-ის შედეგად წარმოჩენა პროდუქტის და პროდუქტის უშუალოდ პირდაპირ გაყიდვა. ამ თვალსაზრისით სამეცნიერო სფერო გახდა, ესე ვთქვათ, ძალიან რთული, იმიტომ რომ თქვენ უნდა მოიძიოთ გრანტები, თქვენ უნდა მოიძიოთ დაფინანსება, შემდეგ უნდა გააკეთოთ თქვენი ნაშრომი, შემდეგ უნდა ეს ნაშრომი გაყიდოთ და გამოდესო ყველაფერს ერთდროულად აკეთებთ. ანუ თქვენ ხართ გამყიდველიც, თქვენ ხართ რეკლამის გამკეთებელიც, თქვენ ხართ კარგი მეცნიერი, თქვენ ხართ კარგი მწერალი და რაღა დარჩა. ანუ ესე რა ვთქვათ, თვითონ უშუალოდ იმ საქმეზე ფოკუსირების დრო, რომელიც მართლაც მნიშვნელოვანი არის, გამოდის, რომ ცირდება. და რადგან ცირდება, თვითონ პროდუქტის ხარისხიც გამოდის უარესი. და ამიტომ მე დავიწყე ფიქრი, იქნებ შეიძლება გადავიდე ინდუსტრიაში და ინდუსტრიაში განსაკუთრებით დიდ ფირმებში. როგორც არის Pfizer, Merck, Johnson & Johnson, Janssen. ძირითადი უპირატესობა არის ის, რომ როდესაც თქვენ ჯგუფში მუშაობთ, თქვენ გაქვთ თქვენი გარკვეული როლი და თქვენ არ გჭირდებათ 50 რაღაცაზე ერთდროულად ფიქრი. ეს განსხვავდება სხვადასხვა პატარა კომპანიებისგან, რომლებიც რომელთაც პერსონალის ნაკლებობის გამო იძულებულები არიან, რომ პრაქტიკულად ყველაფერი მოგთხოვონ. ამიტომ თქვენი საქმე თუ არის აცხების შემუშავება და ახასიათება და მათი ურთიერთქმედების წავა ანტიგენებთან, შეიძლება დაგევალოთ, რომ უნდა მაგალითად დაესწროთ საგამყიდველო კონფერენციებს, უნდა წახვიდეთ და მიიღოთ მონაწილეობა როგორც წარმომადგენელმა და ასე შემდეგ, რომელიც ანუ შეიძლება თქვენთვის მომხიბლელი იყოს, მაგრამ ისევ და ისევ რადგან ჩვენთვის არ იყო. და 2019 წელს მე შევერთდი Pfizer-ს როგორც უმცროსი მეცნიერ მუშაკი და ეხლაც მან დავარ და ვაგრძელებ მუშაობას აცრების შემუშავებაზე, როგორც ვთქვით, COVID-19-ის აცრა და მისი შემუშავება იყო გაკეთებული პრინციპში ჩვენს მიერ, ანუ კი ბატონო, BioNTech-მა გააკეთა, ესე ვთქვათ, პირველადი ERA, ანუ პირველადი რიგი იმ მაცრების, რომელთაც უნდა შეხედოთ, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ დღევანდელი დღის ტექნოლოგიებით პრინციპში ასეთი აცრების კანდიდატების შემუშავება არ არის ძალიან რთული. ყველაზე მძიმე პროცესი არის მე ამ თითოეულის დახასიათება თავიდან ბოლომდე და აქ შევა იმისი, რომელიც არის ყველაზე კარგი. ძირითადად, როდესაც დიდი კომპანიები აკეთებენ კოლაბორაციას შედარებით პატარა კომპანიებთან, როგორც არის მაგალითად BioNTech-ი, ეს ხდება იმის გამო, რომ თვითონ ამ პატარა კომპანიებმა უკვე დაიწყეს პრინციპში მუშაობა ამ თუმ პროექტზე და ანუ 3-დან 4 თვის სამუშაო არის ჩადებული და ეს გვაძლევს უპირატესობას, რომ ჩვენ კონკურენტებთან შედარებით უფრო მალე მოახერხოთ ამ პროექტის მომთავრება. და ესე რა ვთქვათ, სინამდვილეში ეს მხოლოდ დროის მოგების ამბავი არის და როგორც მოიხსენებათ, სინამდვილეში Pfizer იყო ერთ-ერთი კომპანია, რომელმაც გვიან დაიწყო შემუშავება ამაცრის, მაგრამ ჩვენ ვიყავით პირველებმა, ვინც დავამთავრეთ და პირველებმა, ვინც მოაჩვენეთ, რომ ესაც რა პრინციპში 95% ეფექტურობით გამოირჩევა და ეხლა მაგალითად ამბენანაც მე ვიცი, ეს არის ერთადერთი აცრა, რომელიც
არის დამტკიცებული ამერიკაში და პრინციპში ერთადერთი აცრა იყო, რომელიც პირველად იყო გამოყენებული ისრაელში და პრინციპში უკვე დაამთავრეს თავისი მოსახლეობის ვაქცინირება და ბევრ სხვა ქვეყანაშიც იქნება გადაცემული, მათ შორის კანადაში და ასე შემდეგ. Ну, ესე რა ვთქვათ, ეს არის მოკლე მონახაზი ჩემი ისტორიის. რამოდენიმე მომენტს ხას მინდა გაუსვა, ეს არის რომ თუ თქვენ უკვე აქ იმყოფებით და ახალი ხართ, გაითვალისწინეთ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა არის თქვენი საკუთარი მიღწევების მარკეტინგი და განსაკუთრებით რომ შეიძლება ძალიან ხშირად იყოს რომ თქვენ უკვე გაქვთ საკმაოდ წონადი მიღწევები და ვფიქრობთ რომ იქნებ კიდევ დავამატოთ, კიდევ დავამატოთ, რომ სანამდე აპლიკაციების კეთებას დავიწყებთ და სანამდე მაგალითად დავიწყებთ ადგილის მოძიებას, თუნდაც ანუ შემდეგი სვლით აკადემიაში ან შემდეგი სვლით ინდუსტრიაში და მე ეგეთი ადამიანები ვიყავი, რომელიც ძალიან შეკეთებდა თქვა გადადაზღვევებს და მე მაგალითად არ გამომახდა, იმიტომ რომ მე შემიძლია ყოფილიყავი იმ ადგილას, სადაც ახლა ვარ, გაცლებთ უფრო ადრე და გაცლებთ უფრო ადრე იკურცხება 4-5 წელი და სამწუხაროდ ეს არის ძალიან დიდი განსხვავება, ზუსტად იმის გამო, რომ მინდოდა ეს რა ვთქვა, აი იდეალური და აბსოლუტურად სრული skillset in Konodes აპლიკაციებისთვის ან სიმბლეშეს არ იყო საჭირო. ეხლა როდესაც მე უკვე ვხედავ ყველაფერს ამას, როდესაც ჩვენ ახალ ხალხს ვქირავთ და ან დაქირავების პროცესში მე თვითონაც ვიდავ მონაწილეობას. ესე ვთქვა, პრინციპში 70% დაკმაყოფილება იმ თხოვნების პრაქტიკულად აბსოლუტურად ყველა პოზიციაზე, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, ეს არის ძალიან კარგი უკვე. ხო. პრინციპში ეს არის ჩემი ისტორია და ანუ თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. თამამად მეგობრებო, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონები. ჩვენ შეჩვეული ვართ რომ წარწმომეთ ჩატში და ა ჩატში, ცოტით იქნებ. არა, ეხლა ჯერ არ არის, მაგრამ შეგიძლიათ დასვათ კითხვები, არ მოგერიდოთ. ესეც ჩატი. მაშ მე ვისარგებლებ შემთხვევით და დაგისვათ რამოდენიმე კითხვას. პირველ რიგში ალბათ კიდევ ერთხელ და როგორც სტუდენტი დავინტერესდებოდი, რამდენად დიდია განსხვავება. მე რა თქმა უნდა ძალიან დიდი არის სხვაობა საქართველოს თვითონ სასწავლო პროცესსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა სისტემა აქვს, თუმცა თქვენ გამოიარეთ ეს ასე ვთქვათ ცვლილებების ეტაპი, სწავლის ეტაპი ორივე ქვეყანაში და ალბათ ყველაზე კარგად დაგვისა ხავდით აი მთავარ განსხვავებებს და ანუ რას შეიძლება მივაქციოთ ყურადღება ან როგორ დავძლიოთ სირთულეები, როდესაც გასულ პროგრამებზე ან სამუშაოზე არის საუბარი. ეს ძალიან კარგი შეკითხვა არის, იმიტომ რომ განსხვავება განათლების სისტემაში არის საკმაოდ ფუნდამენტური და განსხვავება არის ორისეთ ნაწილში, რომელიც ჩვენ გვაძლევს, ანუ ქართულ სტუდენტებს გვაძლევს დიდ უპირატესობას. საქმე არის ის, რომ ხარისხი განათლების საქართველოში, რომელიც არის ბაკალავრიატის ფარგლებში, ეს გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე არის ის, რაც არის ამერიკაში. და ეს ეხება პრაქტიკულად ყველა უნივერსიტეტს, ანუ თუნდაც Johns Hopkins-ი, თუნდაც Yale-ი, თუნდაც Harvard-ი. შეიძლება ადრესე ესე არისო, იმიტომ რომ მაშინ ეგრეთ ვთქვათ, სხვანაირი მიდგომა იყო, მაგრამ ეხლა ეს ყველაფერი არის გადასული სუფთად ბრენდინგზე და სუფთად ფულის კეთებაზე. და ამიტომაც სტუდენტი, რომელიც ჩამოდის საქართველოდან, მისი განათლების ხარისხი და დონე არის სიმბოლოში გაცილებით უფრო მაღალი. ანუ
მე შემიძლია ვილაპარაკო ეს უშუალოდ იმ სფეროს მიხედვით, სადაც მევიყავი, ანუ ბიოფიზიკა, ბიოქიმია, ბიოლოგია, მოლეკულური ბიოლოგია და ასე შემდეგ. და ამის გამო, როდესაც თქვენ გადიხართ ინტერვიუზე, თქვენ ეს ავტომატურად ჩანს და გაცილებით უფრო დიდ სტიმულს აძლევს პროფესორას, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, რომ უშუალოდ თქვენ მოგიწვია. სიამდვილეში არსებობს ესეთი რამე, რომელიც არის ამერიკული სტუდენტის თავდაცვა საერთაშორისო სტუდენტებისგან და ანუ ძალიან ბევრ უნივერსიტეტში ეს არსებობს. ეს ადრე არ იყო მაგალითად BTN-ში, მაგრამ ჩემი წამოსვლიდან დაახლოებით 2 წელიწადში დაიწყო ეგეთი სისტემის დანერგვა, რომ ამერიკელი სტუდენტების რაოდენობა უნდა იყოს როგორც მინიმუმ 1/3 ჯამური სტუდენტების რაოდენობის. და მიზეზი იყო ის, რომ ამერიკული სტუდენტები უბრალოდ არ იყვნენ კონკურენტუნარიანები, რომ მომხდარიყვნენ დოქტორანტურაში. აი ესეთი საქმე არის. რაც შეეხება თვითონ დოქტორანტურას, დოქტორანტურა ამერიკაში არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო. და ისევ და ისევ მიზეზი ის არის, რომ აქ დაფინანსება არის ძალიან კარგი შედარებით მეცნიერებისთვის და შესაბამისად გაცილებით უფრო მეტი რესურსი არის. და შესაბამისად რაგანაც ყველაფერი ეს არის და ამასთან დამატებით ნორმალური სტიპენდიაც იძლევა სადო დოქტორ სტუდენტებისთვის. ძალიან დიდი რაოდენობა არის მსურველების და დიდი რაოდენობა არის მსურველების შესაბამისად დიდი კონკურენცია არის, ხდება გადარჩევა და ზოგადად ხარისხი მეცნიერების იწევს სერი. Да. Амитом, мы зогадат гирчат, რომ ну მოგერიდებათ და ყველანაირად სადეთ რომ მოიძიოთ დაუკავშირდეთ პირადად პროფესორებს, ანუ ჩვეულებრივად ნუეცდებით, ან რა თქმა უნდა არ უნდა თქვა რომ ნუეცდებით, ანუ ეგეც როგორც დამატებით იქზე ყოველთვის შეგიძლიათ შეიქმნათ აპლიკაცია თვითონ პროგრამაზე, მაგრამ მაქსიმალურად სადეთ რომ მოიძიოთ ინფორმაცია. ეს ინფორმაცია დაც პირდაპირ მაგათვე საკუთარ ვებსაიტებზე, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ყველაფერი შოუნშიპზე არის დაფუძნებული და ყველა ცდილობს თავისი საკუთარი პროგრამის და თავისი საკუთარი ლაბორატორიის რეკლამირებას. ასე რომ ამოიწერეთ რომელი სფეროები თქვენ გაინტერესებთ ყველაზე მეტად და შემდეგ ნახეთ ამ სფეროების მიხედვით, ჩვეულებრივი keyword-ის search-ის მიხედვით, არა Google-ში, არამედ უშუალოდ დეპარტამენტებში, კონკრეტულ უნივერსიტეტებში, ფაკულტატების მიხედვით, ვინ მუშაობს იმ სფეროზე, რომელიც თქვენ პრინციპში გაინტერესებთ. Also, but let's do I am going to show you what it's about. I Tamar Morbedadze qcers, ma interesebs atsris tin adamianis jamteloba tu moçndeba da ramdenat usaptkhoa qela adamianis atsra. Ki madano. Esegi es zalyan damokidebuli aris, ratkma onda ვინ ესეი ძალიან დამოკიდებული იმ სიტუაციაზე, რომლის ფარგლებშიც აცრა ხდება. ანუ რა თქმა უნდა, ხდება ადამიანის ჯანმრთელობის შეფასება, ხდება უბრალოდ არამხოლოდ ადამიანის ჯანმრთელობის შეფასება, არამედ მთელი კლასტერული სწავლა იმის მიხედვით, როგორ მუშაობს ეს აცრა სხვადასხვა ადამიანების ჯგუფებში. ანუ ასაკის მიხედვით, ორსულობის მიხედვით, მეორადი, მესამადი, ჯანმრთელობის პრობლემების მიხედვით, ანუ ყველაზე სტანდარტული მაგალითი პრობლემები ეს არის, აქვს თუ არა ადამიანს დიაბეტი, აქვს თუ არა გადატანილი გულის შეტევა, აქვს თუ არა გადატანილი ვთქვათ ინსულტი, აქვს თუ არა თირკმელებთან, ღვიძლთან პრობლემები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის დანაწილებული. შემდეგ არის უშუალოდ სწავლა ბავშვებში და ასე შემდეგ. ეს კონკრეტული აცრა არის რამდენადმე უნიკალური, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, იყო გამოშვებული გარკვეული
ესე ვთქვათ, სტანდარტული კვლევების გარეშე არის უშუალოდ კლინიკური კვლევები, ეს კვლევები მე არ შემეხება. და ეს საჭირო იყო იმისთვის, რომ შესაძლებელი ყოფილიყო მისი მოწოდება მოსახლეობისთვის დროულად. მაგალითად, შეკითხვები, რომლებიც იყო მოსული ჩვენი საიტის უფროსთან, FDA-თან, როდესაც იყო ინტერვიუ, ეგეთი რამე. როგორ მუშაობს ეს აცრა შიგნით დაავადებულ ბავშვებში? რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ეს არ იყო გაკეთებული, ანუ ეს სწავლა ჯერჯერობით არ იყო გაკეთებული და ზოგადად თვითონ ეს კლინიკური სწავლის პროცესი მოითხოვს უბრალოდ დროს, ანუ თქვენ უნდა გქონდეთ მსურველები, ვინც ამ სწავლაში მიიღებენ მონაწილეობას, ყველანი ისინი კომპენსირებულები არიან და იციან, რომ ანუ ეს სწავლა გარკვეულ რისკთან არის დაკავშირებული და ანუ ისინი იღებენ აცრას, შემდეგ მაგათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და გვერდითი ეფექტები იწერება 10-15-20 წლის განმავლობაში. ანუ როგორც წესი დაკვირვება ხდება 2-3 წლის განმავლობაში და შემდეგ უკვე FDA მიიღებს თქვენს აცრას, თუ ესე ვთქვათ, ძიმე გვერდითი შედეგები არ აქვს. უბრალოდ შეიძლება ძიმე გვერდითი შედეგებიც ქონდეს, მაგრამ შეფასება ხდება შემდეგი სისტემის მიხედვით, ანუ რამდენად ბევრი დადებითი არის იმ უარყოფითის წინააღმდეგ, რომელსაც თვითონ აცრა აკეთებს და ამის შეფასების მიხედვით, აწონდაწონის მიხედვით ისინი უკვე გადაწყვეტილებას იღებენ, არის თუ არა აცრა ბენეფიციური ზოგადად. მაგრამ პასუხი არის დიახ, რა თქმა უნდა ხდება. შეკითხვა ლიკა ჩხადუასგან. თქვენი აზრით, როგორ უნდა მოხდეს მოსახლეობისთვის ზუსტი ინფორმაციის მიწოდება აცრებთან დაკავშირებით? ну, მე ვფიქრობდი, რომ ალბათ ყველაზე სწორი იქნება იყოს მოწოდებული იმ კომპანიის მიერ, რომელმაც გააკეთა ეს აცრა და ეს უნდა იყოს დამოწმებული იმ სამედიცინო სხეულის მიერ, რომელიც თავის მხრივ აკეთებს აგრეთვე კლინიკურ სწავლას. საქმე იმაში არის, რომ ზოგადად ჩვენ ვაკეთებთ როგორც კლინიკურ სწავლას, ისევე შემუშავებით სწავლას, მაგრამ ამავე დროს პარალელურად ხდება სხვა დამოუკიდებელი ხალხის მიერ იგივე ინფორმაციის გადამოწმება. ეს ყველაფერი ერთად რომ ერთად იყოს მოწოდებული, ეგ შეიძლება იყოს ან იმ დამოუკიდებელი კომპანიის მიერ, რომელიც აკეთებს ამ სწავლას, ან თვითონ იმ კომპანიის მიერ, რომელიც აკეთებს თვითონ აცრას. ალბათ ეს იქნება ყველაზე სწორი და ყველაზე ზუსტი, იმიტომ რომ მათ შესაბამისად იციან ყველაზე მეტი თვითონ პროდუქტის შესახებ და მის დადებით და უარყოფითებით ვისადების შესახებ. იმედია ეს აი, კიდევ ერთი შეკითხვა ია გორგაძესგან. და არსებულთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება მოსახლეობაში ნდობის მაჩვენებლის გაზრდა? ზოგადად, ნდობის გაზრდა საკმაოდ რთული რაღაცა არის, იმიტომ რომ მოგესწრებათ, რომ საქართველოში უკეთრა შეერთებულ შტატებში ხალხის რაოდენობა, რომელიც დაც ფარსურთ ვაქცინის მიღება, ანუ აცრის მიღება, არის საკმაოდ მაღალი, მაგათ ანტივექსერებს ეძახიან და ეს არის ადამიანი, რომელსაც უბრალოდ სჯერა, რომ ესე იგი მას ატყუებენ და შესაბამისად იმ აცრას, რომელსაც გაიკეთებს, არც არაფერს დადებით არ მისცემს და მისი იმუნური სისტემა არის ყველაფერი, რაც მას სჭირდება და ეს არის საკმარისი. ეს ძალიან რთული შეკითხვა არის და ანუ რამდენადაც მე ვიცი, ფაქტჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ არის და ადამიანი, რომელსაც უბრალოდ რამის კატეგორიულად არ შეერა, ესე ვთქვა, თუნდაც ესე რელიგიურ დონეზე, თქვენ მას ვერ გადაარწმუნებთ. ერთადერთი ალბათ შესაძლებლობა არის, რომ რაც შეიძლება მეტი მაგალითი მოუყვანოთ, რომ მაგალითად ნახეთ ეს შტატი ან ეს კუთხე აიცრა და მან
ინფექციის რაოდენობა გაცილებით უფრო ნაკლები არის, ვიდრე იმ ქვეყანასთან იმ კუთხესთან შედარებით, სადაც ეს აცრა არ იყო გაკეთებული, მაგრამ მთელი ეს ინფორმაცია, მთელი ეს სტატისტიკა ისედაც არსებობს. და თუ არ დაუჯერეს ამ ინფორმაციას, რატო დაუჯერებენ ახლა? და მართლაც არ უჯერებენ სამწუხაროდ, და ეს ესე არის. Ну, როგორ გითხრათ, ეს უნდა იყოს ძალიან ჭარმეტყველი ადამიანი, რომელმაც ბევრი ის პროდუქტის შესახებ და შეუძლია მისი რეკლამირება იმ ხრიდან, რომ ხალხს დააჯეროს, რომ ეს მართლაც არის ეფექტური. პრობლემა ალბათ არის ის, რომ სამდაროს ესეთი ადამიანი, რომელიც ეცდება, რომ გაყიდოს თქვენი პროდუქტი იმის წინ, ვიდრე გაყიდოს თქვენი, ანუ რომ ვისი მიზანიც იქნება, ანუ ვისიც ერთადერთი მიზანი იქნება პროდუქტის გარეგო, ვისი ძირითადი მიზანი უნდა იყოს ხალხის ჯანმრთელობის გაუმჯობესება, იმიტომ რომ პროდუქტი მართლაც არის კარგი. მარიამ ბერიძე, ამერიკის სწავლების სისტემაში გამოყოფდით თუ არა უარყოფით ან დადებით თვისებებს? ანუ ესე იგი სწავლის ეტაპი, რომელიც არის დოქტორანტურამდე, არის ძალიან სუსტი. და შესაბამისად იმ განათლებას, რომელსაც ღებულობთ საქართველოში და თუნდაც ევროპის ქვეყნებში, არის გაცილებით უფრო მაღალი ხარისხი, ამიტომ თქვენი კონკურენტუნარიანობა უფრო მაღალი არის. სამწუხაროდ, როგორც გითხარით, არსებობს ამერიკის სტუდენტი, ამერიკელი სტუდენტის თავდაცვის სისტემა, რომელიც გარანტიას აძლევს, რომ რაღაც რაოდენობა მაინც მოხდება და ანუ ალბათ ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ მთელი ამ დაწესებულებების და უნივერსიტეტების შექმნა, სადაც მხოლოდ უცხოური სტუდენტები მუშაობენ, იწყებს გაღიზიანებას თვითონ ამერიკელებში და ისე გამიგონო, რატომ უნდა იყოს ის, როდესაც აი მე ვარ და ჯერ მე უნდა მომსახროთ და ჯერ მე უნდა ამიყვანოთ. დოქტორანტურა არის ძალიან კარგი ხარისხიც, ანუ გთავაზობთ სტიპენდიასაც და შესაბამისად ბევრ რესურსებსაც. უარყოფით ნაწილს ვიტყვი კიდევ იმას, რომ როგორც უცხოელი სტუდენტი არის, რომ ანუ თქვენგან მოითხოვება და მოსალოდნელი არის, რომ თქვენ იმუშავებთ ძალიან ბევრს. მე როდესაც დავიწყე მუშაობა გაცვლითი პროგრამით 2008 წელს, მე ვმუშაობდი დილის 9 საათიდან საღამოს 2-მდე 3-მდე, 13 თვის განმავლობაში, და ანუ ეს არ იყო კარგი და არ იყო სასიამოვნო. და მე როდესაც ვიყავი უშუალოდ დოქტორანტურაში, იმდენად ბევრი არ იყო, მაგრამ ანუ ხშირი იყო 12 საათიანი სამუშაო დღეები შაბათ-კვირის ჩათვლით. ეს საჭირო იყო თვითონ იმ სფეროს სპეციფიკის გამო, სადაც მე ვიყავ, ეს სამეცნიერო სფერო ხშირად მოითხოვს, რომ თქვენ დამატებითად იმუშაოთ, რომ წარმატებულები იყოთ, მაგრამ ეს კიდევ იმის გამო იყო, რომ მე ვიყავ უცხოელი სტუდენტი და მჭირდებოდა, რომ ყოფილიყავი გაცილებით უკეთესი, ვიდრე თქო ვთქვათ ლოკალური ამერიკელი სტუდენტი. ეს არამარტო ჩემთვის არის, უკეთესად ეს არამარტო მე მიხება, ეს ეხებოდა პრინციპში სულ საზღვარგარეთ ჩამოსულ სტუდენტებს, პოლონელებს, ჩინელებს, იაპონელებს, ინდოელებს, პრინციპში სულ ყველას. კარგი რამ ამერიკის საგანათლების სისტემაში არის ის, რომ პრინციპში ძალიან მოსახერხებელი არის მისი გამოყენება, ესე რომ ვთქვათ, პირველი რამოდენიმე ნაბიჯისთვის, რომ დაიწყოთ თქვენი ძირითადი კარიერა ამერიკაში. და კარიერაში გულისხმობ, რომ ეს გაძლევთ თქვენ საშუალებას, რომ მოიძიოთ გრინ კარტა შედარებით მარტივი მეთოდით. გრინ კარტა ძალიან საჭირო პროცესი არის თქვენს კარიერის დაფუძნებაზე, იმიტომ რომ დაფუძნებაში, იმიტომ რომ სტანდარტულ J1 გაცვლითი პროგრამის ვიზით თქვენ პრაქტიკულად ძალიან პატარა არჩევანი გაქვთ იმ სერვისი დაკეთება არის შესაძლებელი. სტუდენტური F1 ვიზით პრინციპში იგივე, და H1B ვიზა, რომელიც არის სამუშაო ვიზა,
მისი შოუნა საკმაოდ რთული არის საუნივერსიტეტო გარემოს გარეთ. ანუ თუ თქვენ გინდათ ინდუსტრიაში გადასვლა, კომპანიები არ დაიწყებთან თავს იმისთვის, რომ გააკეთონ თქვენთვის H1B ვიზა, იმიტომ რომ H1B1 თუ რომელიც არის ვიზა, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი რაოდენობა არის შეზღუდული კომპანიებისთვის 50,000-ზე მთელი ამერიკის ფარგლებში და მოითხოვს ბევრ საქაღალდო მუშაობას. უნივერსიტეტები არ არიან შეზღუდულები და ამიტომ შესაბამისად როდესაც H1B ვიზაზე კითხვა ყოფნა სტუდენტობის შემდეგ თქვენ ავტომატურად ხდებით ძალიან დიდი ალბათობით ისევ სააკადემიო სფეროში. Так, как открывать? Да психологиის კურსებიც უნდა კონდეს გავლილი ალბათ რომ შეძლოს ხარცის დაწონება. აა ის ალბათ შეიძლება. კაცრავად მე ხა უცებ გადავხედავ შეკითხავს იმიტომ რომ რამოდენიმე წამოვიდა და ყველაფერს ერთდროულად ვერ ხედავ და არ მინდა რამე რაიმე გამოჩეს თქვენ უცებ გუნდოდეს აჰა მარინა ჭაპელია დარწმუნებული ხართ თუ არა თქვენ რომ აცრელ ადამიანს რამოდენიმე წლის შემდეგ აცრა მუტაციას არ გა ამდენის შემდეგ აცრა მუტაციას არ განიცდის და უფრო უარეს ვირუსის ფორმას არ მიიღებს მოდო ყოველთვის. დიახ. ესე იგი სტანდარტული შეკითხვაზე სტანდარტული პასუხი ამაზე არის, რა თქმა უნდა, თქვენ ხართ მართალი. სისტემა, იმიტომ რომ როდესაც თქვენ აკეთებთ აცრას, ანუ არსებობს მთელი რიგი შტამების. სინამდვილეში ერთ-ერთი არის ძირითადი, მეორე ანუ რომელიც ცირკულირებს და როგორც წესი დანარჩენები არიან მეორადები, მესამედები და ასე შემდეგ. მათ შორის შესაძლებელი არის მუტაციებიც. როდესაც თქვენ აკეთებთ აცრას, თქვენ ავტომატურად ვიძგებთ ვთქვათ გადარჩევის და ევოლუციის სისტემას, რომ ჩაერთოს და დაიწყოს ალტერნატივების პოვნა იმისთვის, რომ თქვენ ეგრეთ ვთქვათ თქვენ მედიკამენტს შეებრძოლოს და ეს არის ცნობილი საყოველთაო ყველაზე მარტივი მაგალითი არის ანტიბიოტიკ რეზისტენტული ბაქტერია. ისევ და ისევ ეს არის და ესაც ჩვეულებრივად სტანდარტული პროცესი, რომელიც ხდება ბუნებაში. და როგორც წესი ეს შეიძლება მოხდეს. მაგრამ ჩვენ გვაქვს ბევრი კარგი მაგალითი ისეთი ვირუსებისა, როდესაც ეს არ მოხდა, მაგალითად პოლიომიელიტის ვირუსი, რომელსაც როგორც მაღალი სიკვდილიანობა ჰქონდა, ისევე საკმაოდ გავრცელებული იყო და ხშირად იყო ჩამოტანილი აფრიკის და აზიური ქვეყნებიდან. და როგორც ბავშვებში საკმაოდ მძიმე ეფექტებს იწვევს სიკვდილსა თუ არა და ნაწილობრივ პარალიზს. პოლიომიელიტის აცრა გამოიყენება მე მგონი 50 თუ არა მეტი წლის განმავლობაში და ეგრე ვთქვათ პოლიომიელიტის აღმოფხვრა მოხდა. ანუ მთელი რიგი დამატებითი აცრების არის, რომელზეც შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ერთ-ერთი არის მისაილის აცრა, სამწუხაროდ არ მახსოვს ქართულად რა ქვია, მაგრამ პრინციპში ეს ანუ მისაილს და ფოქს და ეს ორი დაავადება აგრეთვე ითვლება აღმოფხვრილად, მაგრამ აღმოფხვრილად ითვლება რა თვალსაზრისით, სანამ ხდება უშუალოდ აცრები. იყო ამერიკაში მშვენიერი შემთხვევები, როდესაც ანტივექსერებმა გადაწყვიტეს ჩვენ ჯგუფად შევიკრიბებით და ჩვენ აცრებს არ გავიკეთებთ. და მშვენიერი 2-3 წლის მერე მათ დაეწყოთ შესაბამისი დაავადებები, ანუ და მათ ბავშვებსაც და ასე შემდეგ. და ამ მომენტში შექმნა დამატებითი პრობლემები. ამ ხალხს აეკრძალა ბავშვების მიყვანა სკოლებში, იმიტომ რომ ისინი აცრიები არიან და ამბობენ, რომ ჩვენ არ ავიცრებით. ახლა ის როგორ არის, ესეც რამდენადმე პრობლემატური არის ეგრე ხალხის იზოლირება.
იმიტომ რომ თუ თქვენ ხართ კერძო სკოლა, რა თქმა უნდა, თქვენ შეიძლება გაკეთოთ რაც გინდათ. თქვენ წესდებაში ჩაცნოთ, მაგრამ ასე ვთქვა, სკოლები, რომლებიც არის დაფინანსებული თვითონ მთავრობის მიერ, მათ არ აქვთ უფლება ისეთი რამის და მათ უწევთ მთელი დამატებითი რუტინის და წესდების შემუშავება, რომ ესეთი რამე გააკეთოთ. ანუ როგორც ხედავთ, არის მშვენიერი მაგალითები იმის, რომ როდესაც თქვენ აკეთებთ აცრას ან აკეთებთ მედიკამენტის შემუშავებას, ის მუშაობს და მუშაობს კარგად და მუშაობს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. და არის ის, რომ ისეთი შემთხვევებიც, როგორც არის რეზისტენტული ბაქტერიები, როდესაც ასე ვთქვათ, ჩვენი სამყარო პოულობს გზას, რომ როგორ შემოუაროს ჩვენს მიერ გადაწყვეტილ პრობლემას და გააგრძელოს თავისი ორიგინალური გზა. გამოვა ახალი შტამი, გააკეთებენ ახალ აცრას. ასე ვთქვათ. რუსულ ვაქცინაზე რა სიტყვით? როგორც ვიცი, ერთ-ერთმა ევროკავშირის ქვეყნამდეც შალვა ჯიმუხაძე. რუსულ ვაქცინაზე რა სიტყვით? როგორც ვიცი, ერთ-ერთმა ევროკავშირის ქვეყანამაც შეისყიდა. მართალია, გითხრათ, ვინაიდან მე არ მქონდა საშუალება, რომ მე მუშავა და შემესწავლა თვითონ რუსული ვაქცინა რამდენად ეფექტური არის და რამდენად კარგად მუშაობს. ამაზე უბრალოდ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ერთადერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ანუ რამდენად მე შემიძლია ვთქვა, რომ ეთიკის ნორმები პრინციპში გარღვეული იყო ამ აცრის შემუშავების დროს, იმიტომ რომ თვითონ ის ხალხი იმზადებდა ამ აცრას, თვითონ იწებოდა. შეუმოწმებელი ცხოველებში შეუმოწმებელი, თუნდაც ცხოველებში შეუმოწმებელი აცრის და მე ამბობდა, რომ რა ვიცი, თავს კარგად ხსნობ და ასე შემდეგ. და ყველაფერი გადის იმაზე, რამდენად თქვენ ენდობით რუსეთის მიერ მოწოდებულ სტატისტიკას. ხა რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივად საბოლოო ჯამში უბრალოდ ქაღალდის ფურცელი, სადაც ნებისმიერ შეუძლია ჩაწეროს რაც უნდა. ამიტომაც საჭირო არის, რომ ეს იყოს გადამოწმებული რამოდენიმე ჯერ, ან ყველაზე კარგი არის, რა თქმა უნდა, რამოდენიმე ჯერ და სხვადასხვა ქვეყნების მიერ და თუნდაც სხვადასხვა დაწესებულებების მიერ ჯერ თვითონ ქვეყნის შიგნით, რომელმაც გამოუშვა ეს აცრი. ისე როგორც კეთდება ამერიკაში, ისე როგორც კეთდება ინგლისში. ასე რომ სტატისტიკის გარეშე მე უბრალოდ ვერ გავაკეთებ რუსულ ვაქცინაზე კომენტარს. შეიძლება კარგი არის, შეიძლება ცუდი არის, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რამდენად სწრაფად იყო შემუშავებული იმ შეზღუდული რესურსების გათვალისწინებით, რომელიც იდება მეცნიერებაში რუსეთში, რამდენად ალბათ სკეპტიკურად იქნებოდი განწყობილი ამ აცრის ეფექტურობაზე. ანუ ერთ-ერთი კარგი მაგალითი არის ჩინური აცრას, რომელიც თორც ბრაზილია იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც იმ ქვეყნებს შორის ვინც შეისყიდა ჩინური ვაქცინა და გააკეთეს პირველი ისე ვთქვათ რაუნდი ვაქცინირების. შემდეგ შეხედეს სტატისტიკას და თქვას, რომ 73-75% არის კარგი და ესე იგი, ანუ ეს აცრა აკმაყოფილებს ეფექტურობის იმ ზღვარს, რომლის ფარგლებშიც ითვლება, რომ არის ეფექტური. და შემდეგ, როდესაც შემოვიდა ინფორმაცია უფრო დიდი რაოდენობა ხალხისგან, აღმოჩნდა, რომ ეს აცრა არის ეფექტური 50% ან ნაკლები. და 50% ან ნაკლებად ეფექტური აცრა ითვლება არაეფექტურად. და შესაბამისად, რამდენადმე უაზროდ. კი ბატონო, ალბათ 50% ან 49% 55% ჯობია ვიდრე არაფერი, მაგრამ ეს არ არის ის ესე ვთქვათ თავდაცვის პროცენტი, რომლის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ პანდემიის განეკარგება. ბრიტანულ შტამზე მაინტერესებს კიდევ, თქვენს მიერ შექმნილი ვაქცინა რამდენად ეფექტურია ამ შტამის წინააღმდეგ? სამწუხაროდ ამ შეკითხვას მე ვერ გავცემ პასუხს, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ვიცით
რამდენად ეფექტური არის ამ შტამის წინააღმდეგ, ეს ჯერჯერობით არ არის გამოქვეყნებული და ამ მომენტში იმყოფება FDA-თან განხილვაზე და შესაბამისად, როდესაც ეს იქნება განხილული FDA-ის მიერ და FDA მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს არის ეფექტური ან არ არის ეფექტური, თავისი ვეთქვათ კრიტერიუმების მიხედვით მე მხოლოდ ამის შემდეგ შევძლებ პასუხისგაცემას ამ შეკითხვაზე. ეს შეკითხვა ასევე ეხება თუ იგივე შეკითხვა გაქვთ აფრიკულ ვირუსთან დაკავშირებით, ანუ აფრიკულ შტამთან დაკავშირებით, სამწუხაროდ პასუხი იგივე იქნება, რომ კი ბატონო, ჩვენ ორივე სწავლას ვაკეთებთ და ანუ ჩვენ დოკუმენტები უკვე გავაგზავნეთ FDA-ში, მაგრამ რამდენად ეფექტური არის ან არ ეფექტური არის, მე თვითონ ამას ვერ გეტყვით. ჯერ მე მაინტერესებს თუ ძალიან არ დაგაგვიანებთ ან დროში არ გვაქვს უკვე ლიმიტი, ასე ვთქვათ, შეზღუდული ან თქვენ თამამებაში. რამდენ რას ფიქრობთ ზოგადად კორონავირუსის ვირუსთან დაკავშირებით, რამდენად ანუ ჩვენ სოფლიომ საკმაოდ ბევრი ეპიდემიური ვითარება გამოიარა სხვადასხვა დაავადებები, თუმცა რატომღაც ხშირად არის ხოლმე გამოკვეთილად კორონავირუსთან დაკავშირებული, და არის თუ სწორი შეხედულებები, ნუ ეს რა თქმა უნდა ჩვენ უფრო ნაკლებად ვიცით. ზოგადად რას ფიქრობთ, ან რამდენად ჩვეულებრივ პანდემიასთან გვაქვს, თუ არსებობს ჩვეულებრივი პანდემია, ასე ვთქვათ, სახეზე, ან რამდენად რთული ვირუსი არის და ასე შემდეგ. საკმაოდ რთული შეკითხვა, ძალიან კარგი შეკითხვა, მაგრამ ერთის საკმაოდ რთული შეკითხვა არის, იმიტომ რომ ეს უფრო ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისის შეკითხვა არის. ერთი 10 წამი მომეცით და მოსაფიქრებლა. Ну. Что, ესე იგი, ალბათ ყველაზე ძირითადი მომენტი აქ იყო დაფუძნებული უშუალოდ შიშზე და იმაზე, რომ ეს ვირუსი იყო ახალი. ანუ არაფერი არ იყო მის შესახებ ცნობილი და ანუ ხალხი ანუ ეს ინფორმაცია, რომელიც ჟონავდა ჩინეთიდან, ძალიან ესე ვთქვათ, ამუქებდა სიტუაციას. ლაპარაკი იყო, რომ ესე იგი, არ ვიცი თუ გახსოვთ, რომ მოსახლეობის სატელეფონო ზარების რაოდენობა 25%-ით შემცირდა, ის რომ ყველაფერს ცეცხლი უკიდია, რომ ესე იგი საგანგაშო სიტუაციის შედეგად ჩინეთი აშენებს ათეულობით ახალ ჰოსპიტალს და ასე შემდეგ. Ну, როგორც ყოველთვის, ანუ როდესაც რაიმე არ ვიცით, ეს გაცილებით უფრო გვაშინებს და ანუ ეს ამასთან დაკავშირებით გაცილებით უფრო დაუცოდ გწნობს თავს და ესე იგი ეს ინფორმაცია უფრო მეტად ვრცელდება, ანუ ისიც უნდა გახსოვდეს, რომ რახანდა ესეთი ინფორმაცია ვრცელდება, ეს არის უფრო სასენსაციო ინფორმაცია და შესაბამისად მასმედიის თვითონ სფერო ცდილობს ამაზე რეიტინგის მომატებას და ფულის გაკეთებას, ანუ ფულის გაკეთება არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე ძირითადი ის ელემენტი, რომელიც წინ უბიძგებს ყველაფრის ეგრეთ ვთქვათ ეფექტურ აგორებას, მაგრამ დადებითი მხარეც აქვს, რომ ამას უფრო მეტი ყურადღება ეცხნება და ანუ ნახეთ 2019-ში და ანუ 2019-ის თებერვალში იყო პირველი შემთხვევა ამერიკაში და 10 თვის მერე ჩვენ გამოვშვით აცრა და დაიწყო ხალხის ესე ვთქვათ მასიური აცესაც ძალიან სწრაფი. ანუ დადებითი მხარეებიც აქვს, მაგრამ არ ყოფით ის არის, რომ ალბათ ცოტა არ იყოს გადამეტებული რეაქცია იყო ზოგადად. მაგალითს გეტყვით. ყველამ კარგად ვიცით, დაავადება ქოლერა, რომელიც არსებობს 1000-წლეულების განმავლობაში, ალბათ ჩაწერილი არის ისტორიაში. და ეს არის ენდემური დაავადება, რომელიც არის ცხელ ქვეყნებში და განსაკუთრებით ცხელ ქვეყნებში, როგორც არის ინდოეთი და იქ ეს დაავადება კლავს ათობით ათას ადამიანს წელიწადში და აფრიკაში კიდევ უფრო მეტს. მაგრამ ესე რომ ვთქვათ, რომ
ხალხი გამალებით ეძებს თქვათ ეფექტურ აცრას ამ დაავადების წინააღმდეგ, ეს ესე არ არის. მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ჩვენ ვიცით რა არის ქოლერა, ვიცით მისი მკურნალობა როგორ არის საჭირო, ვიცით მისი ცხოველქმედების სრული გზა ადამიანის ორგანიზმში, და რადგან ჩვენ ვიცით რა არის ეს, ნაკლებად გვაწუხებს, იმიტომ რომ რამე რომ იყოს, ყოველთვის შევძლებთ ამის გადაწყვეტას, და ამიტომ ეს არის გადადებული გვერდზე და პრიორიტეტი ენიჭება იმას, რაც არის, ესე ვთქვათ, უფრო აქტუალური. ანუ ამ მთელი სიტუაციაზე, მთელ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეგრე ვთქვათ, ჩათვალეთ, რომ მოხდა კორონავირუსის გაფიარება, მისმა რელევანტობამ ზევით აიწია და შესაბამისად რახან ზევით აიწია ყველა დიდმა კომპანიამ, ჩათვალა საჭიროთ, რომ ანუ უნდა რაიმე გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით, და ანუ რადგან ამდენად საშიში არის, როგორც ნუ საშიში, რამდენადაც საშიში არის და რამდენადაც კიდევ უფრო საშიში არის ეკონომიკური სიტუაციისთვის, ანუ საჭირო არის, რომ ეს პრობლემა გადაწყდეს და შედეგი პრობლემა გადაწყდა. კი ბატონო, შალვა ჯიმუხაძისგან, საქართველოს ხელისუფლების გადადგმულ ნაბიჯებს როგორ შეაფასებთ თქვენი გადმოსახედიდან პანდემიის მართვასთან დაკავშირებით? სიცინამდვილეში რაც გააკეთა საქართველოს მთავრობამ, ეს იყო იგივე რაც გააკეთა პრინციპში ყველა სხვა ქვეყანამ. ანუ მათ დაიწყეს იზოლაცია, ანუ თვითიზოლაცია, და დაიწყეს შეზღუდვა ხალხის გადაადგილების და კონტაქტის, რომელიც არის ყველაზე მარტივი და ყველაზე ეფექტური მეთოდი ნებისმიერი ჰაერწოთოვანი დიზინფექციის გადაცემის შესაჩერებლად. მაგრამ ანუ ის მომენტი, ანუ ის პრობლემა, რაც შეიქმნა მაგალითად თვითონ საქართველოში იმის გამო, რომ თავიდან კი ბატონო, ანუ თვალყური ადევნეს კარგად, მაგრამ მერე ბათუმის სანაპიროები გადატენილი იყო ხალხით, და ანუ მე რამდენადაც ვიცი, ჩამოდიოდა ხალხი ქვეყნები და დასასვენებლად, რომელთაც საკმაოდ მაღალი დონე ჰქონდათ ინფექციების, და ანუ ამის შემოწმება არ ხდებოდა, ანუ შემოწმება რა, ანუ თვითონ ვთქვათ, საზღვრები ჩაკეტილი არ იყო, ანუ თუნდაც შემოწმება არ ხდებოდა ამ ხალხის ჩამთელობის, როდესაც ისინი ქვეყანაში შემოდიოდნენ, ეს ძალიან გაუგებარი არის, და ანუ გასაგებია, რომ არ უნდათ სატურისტო სეზონის ჩავარდნა, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონი გადაიხადეს გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე მოიგეს იმ შემოსული ფულით, რომელიც არის თუნდაც ჩვენი საკურორტო ზონიდან. ეხლა მე გეტყვით ზუსტად აბსოლუტურად იგივეს ხდებოდა ამერიკაში. ჩემი აზრით, ამ მთელი პრობლემის თავიდან აცილება შეიძლება ძალიან მარტივად, რომ მართლაც მოეხდინათ უფრო ეფექტური და ვიდრე ვთქვათ, უფრო კონკრეტული პრევენცია ხალხის შეჯგუფებების, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იყო, უფრო სწორედ არის კიდევაც, რომ პრინციპში თქვენ არ გაქვთ უფლება ერთი შტატიდან მეორე შტატში გადასვლის, როდესაც არის პანდემია. გამონაკლისები არის, ესე იგი, ხალხი, რომელიც მუშაობს ჯანდაცვის სფეროში და რომელიც მუშაობს უშუალოდ ამ პროექტზე და ამ სამეცნიერო სფეროში, ასე რომ მე მქონდა უფლება გადაადგილების, და როდესაც მე მაგალითად ვიყავი გზაზე, მე უბრალოდ გაოცებული ვიყავი, რამდენი ხალხი მოძრაობს შტატებს შორის ძირითად გზებზე, და ანუ თითოეულ შტატს აქვს თავისი, ესე ვთქვათ, მანქანის ნომრის უნიკალური აღნიშნული, მიწერილი იქნება ეს ალაბამა, ტეხასი, ჯორჯია, თუ რაც არ უნდა იყოს, და ესე იგი სავსე იყო, და ანუ ხალხი იქით-აქით მოდიოდა და თვითონვე აღწელებდა ამას. და მერე დამატებითი მომენტები იყო, რომ ანუ როდესაც უკვე წამოიწყო და როდესაც უკვე 300 შემთხვევა იყო, 500 შემთხვევა იყო, 1000 შემთხვევა იყო, რატო იყო საჭირო დალოდება, დაუშვათ, როდესაც ავიდო და 500,000-ამდე, 1 მილიონამდე, როდესაც მაგალითად ჩაკეტეს რესტორნები და ასე შემდეგ, ან ესეთი ადგილები, არა? ხედავთ როგორი არის ტრენდი. ანუ თუ არაფერს არ გააკეთებ, ეს ტრენდი უბრალოდ გააგრძელებს ზრდას.
მაგრამ არა, იმიტომ რომ იდეა იყო რომ ო ეს არის იქნებ სეზონური, ჩვეულებრივად გადაიულის და ასე შემდეგ. და ეხლა რომ ჩავკეტოთ, დაგვიჭდება ამდენი და ამდენი მილიარდი დოლარი. ან ამდენი და ამდენი მილიარდი ლარი, ან მილიონი ლარი. ნუ შედეგი იყო ის რომ არ გააკეთეს და ისას ამერიკაში შეიძლება დამჯდარიყო 100 მილიარდი, 200 მილიარდი, 500 მილიარდი, ეხლა ჩდება ბევრი ტრილიონი. ანუ ჯამში მაინც დაკარგეს ფული. და არასდროს ფული დაკარგეს, არამედ დახურეს იგივე ბიზნესები, იგივე რესტორნები და ყველაფერი გაცილებით უფრო დიდი დროით, ვიდრე ეგ იქნებოდა საჭირო. რატომ? Ну, იმიტომ რომ არ მოუწმინეს მეცნიერებს. ასე რომ საქართველოს პრინციპში გააკეთა იგივე, რაც გააკეთა ყველა სხვა ქვეყანა. და ანუ ის რომ ყველა სხვა ქვეყანამ გააკეთა ეს, ცუდად, ну, საქართველოსაც გამთანადმე ცუდად გააკეთა ეს. მაგრამ კარგი იყო ეს, რომ შესაძაც ანუ დაინახეს რომ ტრენდი მიდიოდა, მათ გამოაქვეყნეს. საკომენდანტო საათი და ესე ვთქვათ, გაცილებით უფრო ეფექტური ჩაკეტვის მექანიზმი იყო. ისოც ამერიკაში არ იყო გაკეთებული, იმიტომ რომ აქ უფრო ყველაფერი ლიბერალურად არის და შედეგი არის ის, რომ ამერიკაში ახლა მომგონილია, არ ვიცი, 30 მილიონამდე ინფიცირებული არის და 500,000 გარდაცვლილი. ასე რომ, ანუ ეს სწორი მათთვის ეს რაც საქართველოს არ გააკეთა სწორედ ის იყო რომ გახსნა თავისი თავი საახალწლოს და საშობაოდ მესმის ანუ ყველას უნდა დასვენებოდა ყველას მობეზრებული ქონდა ეს სახში ჯდომა მაგრამ ყველაფერი იგივე აღადგინეს რის გამოც პირველ რიგში მოუწიათ დახმარება რამდენად ლოგიკური არის ეს უბრალოდ არ არის ეს ლოგიკური მაგრამ კარგი ეგრე იყოს. კიბატონო, ანუ რამდენადაც მე ვიცი კიდევ ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, საქართველოს შეიძინა გარკვეული რაოდენობა აცრების და ანუ საქმე იმაში არის, რომ შესაძაც ეგეთი სიტუაციებში ხდება აცრების შეძენა, ანუ ეს მუშაობს რამდენადმე რიგი არის, ესე ვთქვა, ქვეყნების და შესაბამისად რითაც უფრო გვიან მოხდება ჩართვა ამ მთელ პროცესში აცრის შეძენასთან დაკავშირებით, ანუ აღმანდ უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, თქვენ ფული გაქვთ, არ გაქვთ, ორჯერ მეც, სამჯერ მეც იხდით, უკვე კონტრაქტები დადებული არის და წინასწარ გაწერილი არის, რამდენი ესე იგი დოზა იქნება მიყიდული ამა და ამ ქვეყნებზე და ასე შემდეგ. ისინი უბრალოდ თქვენს წინგან და ანუ თუ ამ ქვეყანას მოუნდება თავისი წილის თქვენთვის გადმოცემა, ეგ სხვა მომენტი არის, მაგრამ ან გადაპირდა, მაგრამ ანუ ესე რომ ვთქვათ, ფაბრიკებს აქვთ გარკვეული გამომუშავების პროდუქტის გამომუშავების უნარი და ანუ ეს არ არის უსასრული. და შესაბამისად ნელ-ნელა ხდება ამ კონტრაქტების შესრულება და როდესაც დრო დადგება მაგალითად საქართველოსთან, საქართველოს მიიღებს თავის აცრებს, მაგრამ რახან გააჭიანურეს, მიიღებს ალბათ უფრო გვიან ვიდრე ნებისმიერ სხვა ქვეყანას. ეს იყო ცუდი ნაწილი, რაც არ გააკეთა მთავრობა, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი 4 მილიარდი დოლარი ჰქონდა გადაცემული COVID-19-ს ბრძოლაში და ანუ ეს ფული სავსებით საკმარისი იყო, რომ საქართველოს მოსახლეობა ბევრჯერ ბევრჯერ აეცრა. კარგი. ოკი ბატონო. კიდევ თუ გაქვთ რაიმე სახის კითხვა, მეგობრებო, შეგიძლია დასვათ. დაგელოდებით 1-2 წუთიც. დიახ, და თუ არა, შემიძლია რამოდენიმე წუთი კიდევ ვილაპარაკო თვითონ თქვენი კარიერის საწყობაზე, ისევ და ისევ აქ და ანუ როგორ ყველაზე მარტივი გზით მე გადახვიდეთ იმ სფეროში, რომელიც თქვენ გაინტერესებს. ეს პრინციპში შეეხება ალბათ ყველა ტექნიკურ საგანს, ანუ რამდენად ეს კეთდება სოციო საგნების მიმართ, არ ვიცი, მაგრამ ტექნიკურ საგნებში ყველგან პრინციპი უნიკალურად, საკმაოდ უნიკალურად ერთგვაროვანად კეთდება და საკმაოდ მარტივად. ანუ პირველი ნაბიჯი არის ეს, როდესაც თქვენ აკეთებთ როგორც
თქვი სკანირებას უნივერსიტეტების იმ საგანთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ეს არის დაახლოებით ქიმია, ორგანული ქიმია, არაორგანული ქიმია, ბიოფიზიკა, ვირუსოლოგია, ანუ ყველაფერი რაც შეეხება მედიცინას, აგრეთვე ძალიან კარგად მუშაობს, ანუ უშუალოდ თვითონ სამედიცინო სკოლა მაინც და მაინც იმდენად არა, მაგრამ ნაიდან ძალიან ძვირი არის ანუ სამედიცინო სკოლაში თუ მოხოთ რა გნებავთ, ანუ მე ძალიან დიდი თანხის გადახდა მოგიწევთ თქვენი საკუთარი ჯებიდან. მაგრამ ესე გულისხმობა, როდესაც თქვენ ცდილობთ თვითონ დოქტორანტურაში მოხვედრას. ესე იგი, მოიძიეთ პირდაპირ უნივერსიტეტების ვებსაიტებს, Google-ზე არ, პირდაპირ უნივერსიტეტების ვებსაიტებს, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ანუ კონკრეტულად იმ პროფესორებთან, რომლებიც იმაზე მუშაობენ, რასაც თქვენ გაინტერესებთ, რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ, დაუკავშირდეთ, აუცილებლად დაუკავშირდეთ პირადად. კითხეთ, იმიტომ რომ პირადი მიმოწერა გაცილებით უფრო ეფექტური არის და ანუ რაც მთავარი არის იმ ადამიანს მისი ხსნობა უჩდება, რომ თქვენ დაინტერესებული ხართ მასში და ერთ-ერთი მომენტი არის რაც მე სამწუხაროდ საკმაოდ გვიანი სწავლეს, აი ეს რომ თქვენ ჯობია თავი მოაბეზროთ ადამიანს, ვიდრე აჩვენოთ რომ ხართ არასაკმარისად დაინტერესებული და დაგიკვირდებათ, მაგრამ მოაბეზრების შედეგად ხშირად შეიძლება რომ თქვენი გაიტანოთ. და ესე იგი, როდესაც ხდებით უკვე ეს თქვა დოქტორანტურაში, თქვენ მოგიწევთ იდეაში ყველაზე რატომ არის კარგი ტექნიკური სფერო, იმიტომ რომ ტექნიკური სფეროები აქვეყნებენ. აქვეყნებენ უნიკალურ ნაშრომებს და რითაც უფრო მეტ ნაშრომს გამოაქვეყნებთ, ზოგადად ეს არის 5-6 ნაშრომი და მეტ ხალხს გაიცნობთ თქვენს გარშემო თვითონ ამ სამეცნიერო სფეროში, თუნდაც უნივერსიტეტში, უნივერსიტეტის გარეთ კონფერენციებზე, რომ მოახერხოთ რეკომენდაციების მიღება. შემდეგ საკმაოდ მარტივი არის გრინ კარტაზე გადასვლა. როდესაც თქვენ გადახვალთ გრინ კარტაზე, რომელიც არის საკმაოდ სტანდარტული პროცედურა, მე მერე თქვენთვის არის გახსნილი ძალიან ბევრი გზა. პრინციპში რომ სმოკინგი თქვენ შეიძლება დაანებოთ, თუ არ გაინტერესებთ ბიოფიზიკა, შეგიძლიათ ბიოფიზიკას ან ბიოქიმიას დაანებოთ თავი და გადახვით იმ სფეროში, რომელიც ისე ვთქვათ არის ახლოს, მაგრამ არის დაუშვათ თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი. დაუშვათ ბიზნეს ადმინისტრირება, ბიოტექნოლოგიური სტარტაპების ან ასე შემდეგ. ეს ყველაფერი შესაძლებელი არის და ყველაზე ეფექტური არის ზუსტად აკადემიური მხრიდან, იმიტომ რომ აკადემიას გაცილებით ნაკლები შეზღუდვა აქვს, ვიდრე არააკადემიურ უნივერსიტეტებს, ისე როგორც ხალხის საყვანაზე, ისე რომ მათ საიმიგრაციო სტატუსის შესწორებაზე. კონი კითხვები მართლა აღარ აქვს. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ორ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებს შევხედეთ. პირადად ჩემთვის ერთი არის განათლება და საზღვარგარეთ ესე ვთქვათ სწავლის გაგრძელების ასპექტები და მეორე კორონავირუსი და ვაქცინები, რაც მართლა ყველაზე საინტერესო თემაა დღესდღეობით და მადლობა. გისურვებ წარმატებებს მონაწილეებსაც და მსმენელებსაც ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეს დრო და დაესწრნენ ჩვენს მიერ ორგანიზებულ ლექციას და არ ვიცი ყველა გისურვებ წარმატებებს როგორც კარიერულ ასპექტებში ისე სხვადასხვა ასეთ მიმართულებით რომელზეც მუშაობთ აქტიურად. მადლობა თქვენს ასევე ყველაფერს საუკეთესოს გისურვებს თქვენ და ჩვენს მსმენელებსაც და აუდიტორიას. ოღონდ ამაზე უკვე დაგემშვიდობებით. კარგით. მადლობა და ნახვამდის. კარგად ვწანდებოდეთ.